Piazza საკუთრების ხელყოფით ამ სახელწოდებით ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საგამოძიებო ფილმის პრეზენტაცია გამართა. ჟურნალისტური გამოძიების ავტორი ჯაბა ანანიძეა. იურისტები ფილმში მოყვანილ ფაქტებს საკუთრების უფლების ხელყოფად აფასებენ. დაზარალებულ მესაკუთრეებს სამართლებრივ დახმარებას სარასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უწევს. ფილმის ჩვენებას ბათუმის მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები არ დასწრებიან. ჩემი ოჯახის ქონების ხელყოფა. ისე რომ არავის არ უნდა დანაშაულზე პასუხი აგოს. თქვენ ვის აკისრებთ პასუხის მგებლობას? პასუხის მგებლობას მე ვაკისრებ მერიას. ყველა საინტერესო ფაქტი რაც აღმოჩნდა არის ის, რომ მერი ამბობს, რომ დასაკრებულოც ასევე რომ ეს ფართები, რომელიც მოქალაქებს უნდა გადაეცა, შემთხვევით გაიყიდა მას. თუმცა ჩვენ აღმოვაჩინეთ საჯარო რეესტრის მასალების ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით, ეს ფართები არის ქალაქ ბათუმის მერიის საკუთრება. სამწუხაროდ პასუხისგებელი პირი ჩვენ თვითონ უცნობია, ვინ დაუშვა შეცდომა და კონკრეტულად რაზეა საუბარი. განიმარტა, რომ რაღაც დოკუმენტების გადაცემა არ მოხდა კონკრეტულად სხვა დეპარტამენტისათვის, რის გამოც აუქციონის წესით თლიანად გასუსტა პიაცა. მათ შორის ის ფართები, რომლებიც მესაკუთრეებს უნდა გადასცემოდნენ.